მოგესალმები, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მინდა გაგაცნოთ თუ რა გააკეთა ჩვენმა იურისტებმა იმ პირველი დღიდან დღემდე. მე უზომოდ მადლიერიც ვარ და უზომოდ კმაყოფილი ვარ ჩვენი გუნდის და ახალგაზრდების. მე ზუსტად ვიცოდი რას ვაკეთებდი და რისი გაკეთებაც მინდოდა. მე ვიცოდი, რომ დღეს საქართველოში ძალიან ბევრი ადვოკატია, იურისტია, მაგრამ რაღაცა კუთხით გვინდოდა ახალი რაღაცის შექმნა და ეს ახალი რაღაცა არის ის, რომ ჩვენ შევქმენით გ გრუპის იურიდიული საერთაშორისო სამსახური, სადაც არც ერთი ძველი ადვოკატები არ მოვიყვანეთ, არც მოვიწვიეთ და ვინც მოვიდა უარი ვუთხარით. ბევრი მიზეზების გამო და ჩვენ ყურადღება შევაჩერეთ აი ესეთ ახალგაზრდა გოგო ბიჭებზე. ჩემი ოცნება იყო და არის ასეთი ახალგაზრდების დასაქმება. ადამიანები მარტო უყურებენ ერთ კუთხეს, როცა მოდიან და სამსახური უნდათ, რამდენი იქნება ხელფასი, რამდენ ფულს ვიშოვი, ესე არ არის. ჯერ სადაც მიხვალ, უნდა დაიწყო მუშაობა და როცა მუშაობას დაიწყებ, ხელფასიც იქნება და ყველაფერი ისე იქნება, როგორც მე წარმომიდგენია. ამიტომ ამ ახალგაზრდებმა დაგვიჯერეს და უკვე ერთი თვეა ვმუშაობთ და ხელმძღვანელი ქალბატონი ქეთი ამბობს, რომ იმდენად კმაყოფილია თანამშრომლებით და იმდენად კმაყოფილია შეკვეთებით, რომ ამას ვერც კი წარმოვიდგენდი აი ამ მოკლე პერიოდშიო. რისი თქმა გვინდა? ისეთი საქმეები გააკეთეს, ვერასდროს რო ვერ წარმოიდგენდა ზოგიერთი ბრჭყალებში მაგარი ტიპი ადვოკატები. იმიტომ რომ ჩვენ ოჯახურ საქმეებზე, თუ როგორ იტყვიან? საქმეებზე, ოჯახში დაავადებას ვგულისხმობ. დიახ, ესეთ საქმეებზე ძალიან ბევრი გამამართლებელი საქმე მოაგვარეთ ერთი სიტყვით, ხო? ეს ძალიან კარგია და პირველი ამ ახალგაზრდებმა მოაგვარეს და გააკეთეს. რისი თქმა მინდა? მე მინდა მივმართო და მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანებს, ვინც გვენდო და თავიანთ პირად საქმეებს, სადაც გრძნობდნენ თავს დაჩაგრულად, გვენდენ და ამ ახალგაზრდა გოგო-ბიჭებს მისცეს მისი საქმეები, ძველი თუ ახალი საქმეები. ეს ახალგაზრდები ყველაფერს განიხილავენ და ყველაფერს გააკეთებენ. ძალიან ბევრი პირადად მირეკავს, რომ რამენაირად დაგვეხმარე. მე მინდა გითხრათ ყველას, რომ იმდენად ბევრი საქმეა შემოსული, აქ არ არის, ახლა არ მინდა სახელი რო დავარქვა, კათარზისი, ხო? აქ არის საერთაშორისო იურიდიული სამსახური, სადაც ნებისმიერ საქმეს ძალიან დიდი შრომა ჭირდება. აქედან გამომდინარე, მესმის, რომ დღეს პრობლემა აქვს თითქმის ყველას, არ არის საშუალება, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ რაღაც ფარგლებში, რაღაც იმაში ჩავჯდეთ, რომ რამენაირად იმ ადამიანებს ის საქმეები, რაც მათ აწუხებთ, მოუგვაროთ, მაგრამ რაც გადასახადია, უნდა გადაიხადონ, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ეს იმდენად დაბალი ფასებია, რომ რამენაირად უნდა შეძლონ. კიდევ ერთჯერ ყველას დიდ მადლობას გადავუხდი, ვინც გვენდო და მომავალში გვენდობიან. ახლა ჩვენი დღევანდელი განცხადება, რატო ვაკეთებ ამ განცხადებას? ბათუმიდან არის შეკვეთები და ქუთაისიდან ძალიან ბევრი. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, გადაწყვეტილიც გვქონდა, რომ იგივე ცენტრი გვაქვს ბათუმში, იგივე ადგილები გვაქვს ბათუმში, უკვე რემონტი დაიწყო, დღეს მივდივარ, ძალიან მალე დამთავრდება და. ბათუმშიც ძალიან მალე გაიხსნება აი ამ GB გრუპის ფილიალი. დაახლოებით 20 ადამიანი ახალგაზრდები, აი ესეთი კარგი ახალგაზრდები, დაგვჭირდება ბათუმში 20 ადამიანი და ქუთაისში კიდე კვირას სავარაუდოდ არ ვიცი ვნახოთ, ვხსნით ჩვენს ახალ შოურუმს და ქუთაისშიც დაახლოებით 10 იურისტი ახალგაზრდები დაგვჭირდება. კიდევ ერთჯერ დიდ მადლობას გადავუხდი ყველა იმ ადამიანს, ვინც გვენდო, ვინც გვენდობა და ნებისმიერი საქმე მოიტანეთ, ეს იქნება ოჯახური ძალადობა, მკვლელობა, ძველი თუ ახალი, ნებისმიერ საქმეში ეს ახალგაზრდები უთუოდ დაგეხმარებიან. კიდევ ერთჯერ მინდა გავიმეორო, რომ ბათუმში გვინდა 20 ახალგაზრდა და ქუთაისში 10 ახალგაზრდა და ამას ზუსტად ჩვენ ტელეფონებს გამოვაცხადებთ თუ სად შემოიტანონ სივები, ხო? სივი ქვია, სივს ეძახით, ხო? რეზიუმე. რაც შეეხება თბილისში, იმდენად ბევრი საქმეები გვაქვს და გვექნება, კიდევ გადავწყვიტეთ, რომ 10 ადამიანი თბილისშიც დავამატოთ. ამიტომ მარი პირადად გავალებ, რომ რამენაირად დაჩქარებული წესით ისევლე კიდევ მივიღოთ 10 თანამშრომელი და გავხდებით 40 თანამშრომელი. გვეყოლება 40 თანამშრომელი. აქედან გამომდინარე, გვინდა რაც ბევრია შეკვეთები, პასუხის გაცემაც არ არის მარტივი, ამიტომ კიდევ ვამატებთ თბილისში 10 თანამშრომელს. ანა კეიდია რას იტყვის? ერთი თვეა დაახლოებით აქ მუშაობ, ხო, პირველი დღიდან აქ მუშაობ. აი მოკლედ უთხარი ჩვენს ნაცნობებს, უცნობებს, საქართველოში მცხოვრებ მოსახლეობას, კმაყოფილი ხარ თუ არა, შენობით კი არა, შენობა არის ძალიან კარგი. კმაყოფილი ხარ თუ არა ხელმძღვანელით, ჩვენით და ჩვენი გუნდით. ვისარგებლობ მაშინ ამ შანსით და პირველ რიგში მადლობას. მადლობა. მადლობას თქვენ გადაგიხდით ამ იდეისთვის და ამ იდეის ხორცშესხმისთვის. მარტივი არ არის მსგავსი იურიდიული კომპანიის გაკეთება საქართველოში და ასეთი კადრებით დაკომპლექტება ამ იურიდიული კომპანიის. ჩემთვის, როგორც იურისტისთვის, ყველა პრინციპზე მაღლა დგას აბსოლუტურად კლიენტის ნდობის გამართლება და ვთვლი, რომ ამ ერთი თვის განმავლობაში ყველა კლიენტის ნდობა მაქსიმალურად გავამართლეთ და ერთადერთი პირობა და გარანტია, რაც ამ ხალხს შემიძლია მივცე, ის არის, რომ მსგავსად გავაგრძელებთ ყველა კლიენტის ნდობის გამართლებას. მადლობა, ანა. მოდი კიდევ ერთი წუთი იქნება თუ ნახევარი წუთი მივცეთ ქალბატონ ანა მარშავას. კი ბატონო, მოგესალმებით ყველას პირველ რიგში. მინდა რომ კომპანიას გადავუხადო ზოგადად მადლობა ნდობისთვის და საზოგადოებასაც მადლობა რომ გვენდობით და კიდევ ერთხელ მზად ვართ, რომ მოგემსახუროთ სრულად, კეთილსინდისიერად და გულისხმიერად, ასე რომ გელოდებით. დიდი მადლობა ანა. მოდი სიტყვა კიდევ გადავცეთ ოთო მამულიას, ხო ოთო? ოთო არის კარგი ბიჭი, ჩემი მეგობრის შვილი ყოფილა და ეს მერე გავიგე. არის, აი ხო ხედავ, როცა ადამიანი არის ჩამოყალიბებული, თავისი საქმის მცოდნე პროფესიონალი, მერე გამეცინა მისი ოჯახის წევრები იმდენად ჩემი ახლობლები არიან და მეგობრები არიან, მერე ვიღაცამ მითხრა შენთან ოთო რომ მუშაობს, ამის შვილიაო და მერე დაუძახე და კი ვძმაკაცობ დღეს, რისთვისაც მადლობას გიხდი და ესე უნდა არავის არ უნდა არავისი შეწუხება. თუ მცოდნე ხარ, შეაფასებენ და შეგიფასებენ. მოგესალმებით. ჩვენს იურიდიულ კომპანიას აქვს ერთი განსაკუთრებით დიდი რესურსი, ძალიან დიდი რესურსი იურისტების და გამოცდილი კადრების, ამიტომაც ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვისაც რაიმე სახის, რაც არ უნდა სირთულეს იყოს საქმე, შეუძლიათ მოიტანონ ჩვენთან და კვალიფიციურად, სწრაფად და მაქსიმალურ შედეგზე ორიენტირებულად მოვახდენთ მის გადაწყვეტას. მადლობა. დიდი მადლობა. მოდი, რადგან დრო ცოტა ისე გვაქვს, მე მინდა ნიკოლოზ, დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ნიკოლოზსაც, გოგოებო, ბიჭებო, ყველა ჩვენი გუნდის წევრებს, ხელმძღვანელს ქალბატონ. ქეთის მინდა დიდი მადლობა გადავუხადო იმისთვის, რომ აი ამ ორგანიზებას ძალიან კარგი ორგანიზებას ძალიან კარგი შედეგიანია ერთი სიტყვით რა. ეს რაც ქეთიმ გააკეთა და უზომოდ მადლიერი ვარ მისი. ჩემთვის მთავარი არ არის ფული და არასდროს ჩემთვის ფული არ ყოფილა მთავარი. ეს ვიღაცას შეიძლება ესე მიაჩნია, მაგრამ ცხოვრება ესე არ არის. ფული კი არ არის მთავარი, ფული არის ფული თავისით მოვა, მაგრამ მთავარია აი ესეთი ახალგაზრდები კომპანიაში 30 გოგო ბიჭი როცა მუშაობს ერთ კომპანიაში, ეს არ არის მათე მოტორს, ეს არის ცალკე კომპანია შექმნილი დაარსებული, რომელიც ცალკე მუშაობს, დამოუკიდებლად მუშაობს და ნახავთ თქვენ, რომ ჩვენ ერთ თვეში ყველა ერთად გავიმგზავრებით დუბაიში. დუბაიში არის ჩვენი პარტნიორები და ჩვენი კომპანია იქნება არის საერთაშორისო და ჩვენ უკვე შეკვეთები დუბაიდანაც გვაქვს. აი ამ დღეებში ამ დუბაის შეკვეთებს რა თქმა უნდა გადავანაწილებთ და აი ესე იქნება მომავალში. კიდევ ერთჯერ გავიმეორებ, თბილისში გვჭირდება 10 ადამიანი, ქუთაისში 10 და ბათუმში 20 ახალგაზრდა. თბილისში და ბათუმში დაახლოებით, არა, ბათუმში და ქუთაისში დაახლოებით ერთ თვეში. თბილისში კი ხვალიდან შეუძლიათ 10 ადამიანი მიიღონ და ამისთვის დიდ მადლობას გიხდით ქალბატონო ქეთი. მე დიდი მადლობა მინდა ანა გადაგიხადოთ ბიჭებო, გოგოებო იმისთვის, რომ დაგვიჯერეთ, გვენდეთ და მე უზომოდ კმაყოფილი ვარ, რომ ესეთი ახალგაზრდა ნაკრები შეიკრიბა. 11 ფეხბურთელი თამაშობს, ხო? 11 თამაშობს. მაგრამ 10 რო იყოს წავაგებთ, ხო? ზუსტად ვიცოდი, რომ 30 იყო აქ საჭირო. და ზოგჯერ მეუბნებოდნენ 30 ბევრი არ არის ბევრი. ხო ხედავ უკვე 40-იც არ იქნება ბევრი და 50-იც არ იქნება ბევრი, იმიტომ რომ საქმე არის ძალიან ბევრი და ნდობა ადვოკატების მიერ არის მინიმუმამდე მიყვანილი, ამიტომ თქვენ ახალგაზრდებმა ყველაფერი უნდა გააკეთოთ იმისთვის, რომ ამ ადვოკატების ეს ნდობა მაღალ ხარისხზე აიყვანოთ. დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა ყველა იმ მაყურებელს, ყველა იმ ადამიანს, ვინც გენდოთ და შემოაქვთ საქმეები. გისურვებთ წარმატებებს.